საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო 10 აპრილიდან 22 აპრილის ჩათვლით აცხადებს პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაციას. ყველა დაინტერესებულ პირს საქართველოს ყველა რეგიონში აქვს შესაძლებლობა სახელმწიფოს სრული დაფინანსებით დაეუფლოს სასურველ პროფესიას: ტურიზმის, მშენებლობის, სოფლის მეურნეობის, ტრანსპორტის, ინფორმაციული ტექნოლოგიებისა და სხვა მიმართულებებით. იზრდება სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომით განხორციელებული პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების რაოდენობა სოფლის მეურნეობის, ტურიზმისა და სარკინიგზო ტრანსპორტის მიმართულებებით. რეგისტრაციის გავლა მხოლოდ პირადობის მოწმობით შესაძლებელია საქართველოს მასშტაბით არსებულ საგანმანათლებლო რესურსცენტრებსა და პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განმახორციელებელ დაწესებულებებში. აპლიკანტებს ასევე აქვთ შესაძლებლობა გამოიყენონ ელექტრონული ონლაინ რეგისტრაციის რეჟიმით vet.emis.g ვებგვერდის მეშვეობით. შეგახსენებთ, რომ რეგისტრაცია შესაძლებელია ერთი მიმართულების ქვეშ არსებულ რამდენიმე პროგრამაზე. რეგისტრირებულ აპლიკანტს რეგისტრაციიდან რამდენიმე დღეში გადაეცემა საგამოცდო ბარათი, რომელზეც დატანილი იქნება ინფორმაცია ტესტირების ადგილისა და თარიღის შესახებ. ტესტირების შედეგების შემდეგ აპლიკანტებს ექნებათ შესაძლებლობა გადახედონ რეგისტრაციისას მათ მიერ გაკეთებულ არჩევანს და ერთი მიმართულების ქვეშ შეცვალონ სასურველი პროგრამების სია მიღებული ქულებისა და წინა წლების სტატისტიკური მონაცემების გათვალისწინებით. ინფორმაცია პროფესიული ტესტირების შესახებ და ასევე ტესტების ნიმუშები განთავსებულია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე naek.g და ონლაინ რეგისტრაციის პორტალზე vet.emis.g. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გისურვებთ წარმატებას.